გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს ორგანიზებით მცხეთაში არმაზის სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე დასუფთავების აქცია გაიმართა. Აქციაში მონაწილეობა მიიღეს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრმა ხათუნა გოგალაძემ, კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა გურამ ოდიშარიამ, გაეროს მუდმივმა კოორდინატორმა საქართველოში ჯეიმი გოლდრიკმა და სხვა სამინისტროების წარმომადგენლებმა. Გარემოს დაცვის სამინისტროს ინფორმაციით დასუფთავების აქციები საქართველოს სხვა ქალაქებშიც გაიმართება. Დღეს მთელი საქართველოს მასშტაბით მიმდინარეობს დასუფთავების აქცია მწვანეთის ფარგლებში. თბილისის მიმდებარე ტერიტორიაზე, სხვადასხვა რეგიონებში ჩართულები არიან სხვადასხვა ორგანიზაციები, სამთავრობო, არასამთავრობო, კერძო სექტორის წარმომადგენლები, მინდა მიმართო ყველას, თითოეულ მოქალაქეს. Ჩაერთო გამოცხადებულ კამპანიაში მიიღო მონაწილეობა, დაასუფთავონ საკუთარი საცხოვრებელი გარემო და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს თანდათან გადავა ჩვევაში, ეს არ იქნება მხოლოდ ერთჯერადი ხასიათის. Ყოველთვის კულტურის სამინისტრომ ხარში ამოუდგება გარემოს დაცვის სამინისტროს, იმიტომ რომ ამაზე უკეთეს რას გავაკეთებთ დღეს. Თუ კაც გიყვარს ბუნება, შენი გარემო, შენი ძეგლები, ღმერთიც გიყვარს და ადამიანიც გიყვარს და მე რამდენი ადამიანი მინახავს უცხოეთიდან ჩამოსული. Რომელიც აღფრთოვანებული არიან ჩვენი ბუნებით, მაგრამ ვერ არიან ბილათმობა აღფრთოვანებული იმით, რომ აი ჩვენ ძეგლებთან, ძეგლებთან რო დავანებოთ, ნებისმიერ ადგილას შეიძლება ნახოთ ნაგვის გროვა. ხო, ეს არ მეუთითებს რაღაც კარგზე და ამიტომაც ჩვენ დავიწყეთ ეგ არის პირველი აქცია ასეთი, მაგრამ აქციას მოყვება სხვა აქციებიც.